Da, uite cum trebuie și acum. Sau când ar ți-o legă, bă? Ესე იგი, რა შეიძლება ქუთაისს? ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი ქალაქი ჩვენი ქვეყნისთვის. ქუთაისში ჩვენ ყავს ძალიან ღირსეული კანდიდატი. წესიერი კაცი, კვალიფიციური, გამოცდილი კაცი და ნამდვილი ქუთაისელი რომ მიყვია. ვინც კარგად იცის რა შეიძლება ქუთაისს და ქუთაისელებს. მე მინდა ვუთხრა ქუთაისელებს მიმართო და შევპირდე რომ ბატონი იოსების არჩევის შემდეგ 2022 წლის იანვრიდან ჩვენ გვაქვს გეგმა რომ ქუთაის საგზნობლად გაეზარდოს დაფინანსება ბიუჯეტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ცენტრალური მთავრობისგან ეს ერთი გეგმა ძალიან მასშტაბური პროექტების დაწყებას ჩვენ დავიწყეთ უკვე განახლებული რეგიონების ფარგლებში ურბანული განახლების პროგრამები პროექტები უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება მიმდინარეობს და კიდევ უფრო ამას გავაგრძელებთ. ამას გარდა ჩვენ ვისაუბრეთ რომ რა თქმა უნდა აი საჯარო მოხელეების ხელფასების გაზრდა არ მომხდარა როგორც ძალიან ბევრი წელია და ეს სერიოზული პრობლემა არის ჩვენი ქვეყნისთვის მე ვიტყოდი იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვალიფიციური საჯარო მოხელე მუშაობს დღეს საჯარო სამსახურში უწყებებში და მათი ხელფასები არ გაზრდება უკვე წლებია. ჩვენ გაწყვეტილებით იანვრიდან დავიწყებთ გაზრდა საჯარო მოხელეების ხელფასების მათ შორის რა თქმა უნდა ქუთაისშიც მერს აქვს იდეები და პროექტები დაგეგმილი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი დაფინანსდება და კიდევ ერთი მთავარი მინდა თქვა ქუთაისელებისთვის. მოგესწრებათ რომ დაახლოებით 2-3 წლის წინ იყო ასეთი 2 წლის წინ დაახლოებით იყო პროექტი რომელიც ითვალისწინებდა ელექტრომანქანების, ელექტროავტომობილების წარმოებას. ყავდა ძალიან სერიოზული ინვესტორი, შემდეგ პანდემიამ შეაფერხა ეს პროცესი და საბოლოო ჯამში ამ პროექტის განხორციელება გადაიწია. ახლა მე მინდა ვაცნობო ქუთაისელებს, რომ ჩემი დავალება ჩვენ უკვე განვაახლეთ, დავიწყეთ ახალი მოლაპარაკებები ინვესტორ კომპანიასთან. ქართლის დიდი ნაწილის ჩამოტანილი უკვე ადგილზე და ამ პროექტს ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ მივიყვანო ბოლომდე. იმისთვის რომ ქუთაის დაუბრუნოთ ერთ-ერთი მთავარი ასე თქვათ ისტორიული რომ მიტყვიან მისია. და ასევე მინდა თქვა რომ აქ ჩვენ ძალიან მალე დავიწყებთ ელექტრო ავტომობილების გამოშვებასაც. ამისთვის მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ. ამას გარდა მინდა თქვა რა თქმა უნდა მე როგორც პრემიერ-მინისტრი აქტიურად ვიმუშავებ თითოეულ მერთან. უნებრო მე მექნება ჭიდრო ურთიერთობა ყველა მერთან, ყველა მუნიციპალიტეტის მერთან მექნება მუშაობა, გვექნება ძალიან კარგი კოორდინაცია იმისთვის რომ ყველა ეს ამბიციური გეგმები და პროექტები განხორციელდეს. ეხლა რაც შეეხება ჩვენს ოპონენტს, ბატონი იოსების ოპონენტს, ვინ არის ოპონენტი? ქალბატონი ხატია დეკანოვიძე. ქალბატონი რომელსაც საერთოდ წარმოდგენა აქვს რა ხდება ქუთაისში. გავლით არის ნამდვილად ქუთაისში და არავითარ კავშირი ბმა ქუთაისელებთან არ გააჩნია. გასაგებია ის რაც მიიღო, შედეგი რაც მიიღო, ეს იყო სააკაშვილის ასე ვთქვათ ეფექტი, დროებითი ეფექტი. თუმცა ნახეთ რომ გენიალურად დაგეგმილმა სააკაშვილის ავანტიურამ როგორ ასე ვთქვათ როგორ დასრულდა ეს ავანტიურა ციხეში ამოყო თავი და დიდხანს იქნება პატიმარი სააკაშვილი ციხეში. და არავინ არ არის გამოშევი მისი ციხიდან. თუმცა მე ვიცი რომ ქუთაისშია დადიან ხატია დეკანოვიძის წარმომადგენლები და აბნევენ მოსახლეობას არწმუნებენ რომ ერთ კვირაში ერთ დღეში ჯერ თავიდან ერთ კვირაში დაიწეს ლაპარაკი რომ ერთ კვირაში გამოუშვებ. ნახლა გადაწია ეს საფლანგური 1 წელს 2 წელს და მე მინდა მივმართო ყველას რაც დროზე გააცნობიერებენ რომ მათი ეს ბელადი თითქოს იქნება ციხეში და დროზე იპოვნია სხვა საქმეზე სხვა საქმეებს დაიწყებენ მით უკეთესი მათთვის. იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ მსგავსი პრეზიდენტი დაუშვათ ეს დამნაშავე კაცი რა თქმა უნდა ვადაზიადები გამოვიდეს ციხიდან. ეს არის გამორიცხული. ისე როგორც გამორიცხული არის მისი გადაცემა უკრაინისთვის. ეს მეორე საკითხია რომელსაც ავრცელებენ ჩვენ სამორჩევლებში და ჩვენს მოსახლეობებს ზოგადად. ორივე საკითხი არის ამოწურული დახურული.
და არაფერი არ შეიძლება მიმართულოს. ბატონო რეკე, თუმცა ამ ეფექტით, რასაც თქვენ ეფექტს უწოდებთ, ფაქტი არის, რომ ამ მოჩევლების უმრავლესობა ხმამისა ხატია დეკანოზე. ხომ არ ფიქრობთ, რომ ქუთაისელების უარი ოცნებას იყო იმისა, რომ 2012 წლის შემდეგ ქუთაისიდან წაიღეს მთავრობის სახლი, პარლამენტის საავტომობილო გზების დეპარტამენტი, სენეკი, კონტროლის პალატა. ქუთაისელები ამბობენ, რომ ქალაქი მოესწრო. ასე გიგე ყველაფერი გავიგე. გავიგე ყველაფერი. ეხლა რა შეიძლება მიზეს? ესე იგი, მიზეზი არის, რა თქმა უნდა, ჩვენი საერთო გვითხოვს, რომ არ ყოფილიყო მოღალატე გახარიას ფაქტორი. რა თქმა უნდა, სრული თავჯერებულით მინდა თქვა, რომ პირველივე ტურში გაიმარჯვა ჩვენი კანდიდატი. ქუთაისის საკრებულოში გვაქვს უმრავლესობა, ეს ერთი. მეორე ტურები, სადაც მივიღეთ გახარიას გამო და არა სააგაშვილის გამო. ეს არის ფაქტი. აქედან გამომდინარე, მეორე ტურებს ჩვენ ვინ არის ჩვენი ოპონენტი? ჩაგრველი მოძალადე სააგაშვილის კანდიდატები. და მათ ყველას, რა თქმა უნდა, დავამარცხებთ ყველა მუნიციპალიტეტში, მათ შორის ქუთაისში. იცოდნენ, რომ ქუთაისელები, ეს ბრძენი ხალხი, არ მისცემს ხმას მოძალადე მკვლელებს და ჩაგრველებს. რაც შეეხება ქუთაისიდან პარლამენტის გადატანას, ასე იგი ამის თაობაზე იყო არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოსახლეობის მიმესმის. თუმცა ასევე შეგაცნეთ იმას, რომ როცა ქუთაისის პარლამენტის შენობის შენებლობა გადაწყდა, მაშინ აი ამ სააგაშვილის ხუშტურებს და მის გადაწყვეტილებას დედაშვილი შეეძერა თავისუფლად. თქვენ გახსოვთ ალბათ. ეს უნდა გავიხსენოთ პირველ რიგში. უნდა გავიხსენოთ ისიც, რომ 350 მილიონი გადაიხადეს აბსოლუტურ უსარგებლო შენობაში, როცა თბილისში ისტორიულად იდგა და დგას და იქნება საქართველოს პარლამენტის შენობა. და უამრავი სხვა რამ. ერთადერთი ჩვენ ხომ კარგად ვიცით, ქუთაისელებისთვის კი არ გააკეთა თავის დროზე სააგაშვილმა პარლამენტის გადმოტანა. არამედ იმის გამო, რომ აქციები მისი მოკლე ჭკუით აღარ ყოფილიყო თბილისში. აი როგორც დაგეგმა მისი შემოსვლა და ციხეში ამოყო თავი, ასევე დაგეგმა თავისებურად პარლამენტის გადმოტანა და შემდეგ. ეს ყველაფერი თავი ჩვენთვის არის ის, რომ არჩევნების შემდეგ მომდენო 3 წელი თავი კონცენტრირება მოვახდინოთ საქმეზე, ხალხის პრობლემების გადაჭრაზე, სიღარიბის დაძლევაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, განვითარებაზე, პროგრესზე. აი ეს იქნება ჩვენი თავი სალაპარაკო. არჩევნების შემდეგ თქოთ, რომ აღარ მკითხოთ სააგაშვილს, პატიმარ სააგაშვილს. მადლობა. დიდი მადლობა. ეს შედგა შეხვედრაში წევრებთან და მხარდამჭერებთან. ახაც საუბარი ქონდა, რა თქმა უნდა, მეორე ტურისთვის სამზადისზე. ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ქუთაისში ბუნებრივი არჩევნების მეორე ტურის მოგება და დარწმუნებულიც ვართ ამ გამარჯვებაში, უბრალოდ ამისთვის არის საჭირო სრული მობილიზაცია, როგორც ჩვენი აქტივის, ასევე რა თქმა უნდა საზოგადოების, ქუთაისის საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უნდა უთხრას უარი იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც არის მთლიანად დაფუძნებული სიძულვილზე და აგრესიაზე.